მოგესალმებით, მეგობრებო. აქამდე რასაც დავაკვირდი, ძირითადი ინტერესი ჩემი არხიდან მოდის სტოკებზე და მოდის საერთო კოლაბორაციებზე და დღეს სწორედ ამ ორის სინთეზის ჩაწერა გადავწყვიტე. მაშ ასე დავიწყოთ. Moglet, მეგობრებო, ვინც მიყურებთ, ძალიან კარგად იცით, რასაც საქმიანობ, ანუ ძირითადად ჩემი შემოსავლის წყარო არის სტოკებიდან, ანუ ყიდი ფოტოებს, ვიდეოებს, შესაბამისად, ხშირად ვარ იმით დაკავებული, რომ ვიღებ ფოტოებს და ვიდეოებს. ეს წამგაჩერდი. Რომ მოდიხარ ახლოს, მეც ჩავარ და მე მოვატარე. არ ჩანხარ. ცენტრში ხომ ვერ ხედავ და მიჩოლიო, რომ კარგად აჩვენებს გვერდებს, რა და მეთქი ჩანვარ თუ. შენ თავს მიხედ. აქამდეც გადამიღია მსგავს თემაზე, ვგულისხმობ დროშებს, მაგრამ ნუ დღეს უფრო მეტი დროშა მაქვს. აქამდე ამერიკის დროშა მქონდა მხოლოდ გადაღებული და გადავიღე მარიამი. Da, დღეს მყავს ერთი ასეთი საინტერესო სტუმარი, მიშიკო ბანკია, მისი არხის ბმულს ეხილავთ დისკრიფშენში. მიშიკო არის დამწყები ვლოგერი, ნუ საბსკრაიბერებიც ამის დამადასტურებელია. შეგიძლიათ გადახვიდეთ, ნახოთ მისი ვლოგები. ახლა ნენელა ანვითარებს თავის არხს, რა თქმა უნდა, უნდა გამოიწეროთ და ნუ მიშიკოს ექნება იმის მოტივაცია, რომ უფრო ხშირად ჩაწეროს და არ იზარმაცოს. ხომ ასეა მიშიკო? ნამდვილად, ნამდვილად. დღეს მინდა სწორედ მიშიკო გადავიღო. მიშიკო ჩემი მეგობარიც არის და ასე ვთქვათ, ჩემი ერთ-ერთი მოდელიც არის მარიამის შემდეგ და რას გულისხმობს ეს, აქამდე მიშიკო ბიზნესმენიც ყოფილა. მოცეკვავეც ყოფილა, არის ასე ვთქვათ ბიზნეს პარტნიორი Fiverr-ზე, გიგი მაქვს დამატებული მისი ცეკვის. დღევანდელი ვლოგის თემაზეც ვისაუბროთ, ანუ დღეს მაქვს რამდენიმე დროშა, თუ სწორად მახსოვს 7 დროშა მაქვს და ამ 7 დროშის გადაღება მსურს სხვადასხვა ემოცია, სხვადასხვა სტილი და ნუ ნახოთ რა გამოვა თქვენც ჩემთან ერთად დარჩით და აუცილებლად ბოლომდე უყურეთ ამ ვლოგს. სულ მე მგონი მესამე ხმარობ ამ გიმბალს, დიდი მოყვარული არ ვარ გიმბალების, მაგრამ საქმეს ჭირდება. სასტოკე კადრი უნდა იყოს იდეალური. იდეალური სტაბილიზაციის. ოფი უნდა მოხსნა, რა თქმა უნდა. არა და ხუფით ბევრად кай კადრებს გადაიღებდი, მაგრამ მარჯერა ჩემ. შენ ეგრე იღებ, ხო? ხო, იმიტომ აქ кай კადრები დაგაგებები. ორი დროშა ახლა ჩამომივიდა. ახ მეღაცნა. Bun, Italia Croșa. Da, ne ore ia cinetis. Da, ton cinetis, albat. Cargat cu tebit, trendulia. Quelaze, ertert, quelaze popularul, cu ecana, adres de isovit. Pe arco urmize stagamul, cineti. Agra, mesaris, Italia Croșa. Eserti. Forța Italia! Oh, Milan Ispanios, patașoris. Tu ფეხბურთის გულშემატკივრებს მიყურებ, ეს ისე ინფორმაციისთვის. ეს წესი უნდა იყოს. ჩინეთის მიშიკო ჩელსის გულშემატკივარია და ხშირად გვაქვს უთანხმოება, მაგრამ მხოლოდ ფეხბურთია. კი ბატონო, ჩინეთის არის საკმაოდ კარგი ხარისხის. ვერ ვიტყვი რომ დაბალი ხარისხია, მიუხედავად იმისა რომ მიშიკო დამიჭირა. მიუხედავად იმისა რომ არის ძალიან ძვირი, მაგრამ სამაგიეროდ ამერიკის დროშა აქ გავაკეთე და მივეცი საკმაოდ ძვირი თანხა. თქვენს თუ დააპირებთ დროშების გამოწერას, გირჩევთ, eBay არის საუკეთესო ვარიანტი ამისთვის. IAP და ნუ მეტნაკლებად ხარისხიანიც. მაქვს ასევე გერმანიის დროშა, საფრანგეთის დროშა და ბრაზილიის დროშა. ფიქრობ დროა უკვე დავიწყოთ გადაღება და ყველაზე კარგი ვარიანტია ჩემი აზრით დავიწყო
chinetit, radganat zegan maxenero maris trenduli tema, anu chinetis droșa da zogada chinetis tematica, dreshreisovic stokebze aris sakmaut, popularuli da modkhovnadi, nu radkmaut da qvela droshas gadavigeb, magram uprometi akcenti mekneba chinets. Didi molodinim konda am adgilze radganat mishikosgan vitsodi rom iqo ai aseti kargi qldis faktura. Da, nu background at salian gamomat geboda vifikrem, magram nu saerto jamshi mains chota imedebi gamitsrua, aris rusavtan akhlos, zirtadat eget adgils vezebdi, radganats ar mindoda shormanzilze siaruli, tumtsa nu sul ar araobas jobs da vfikrob mains kargi kadrebi gadmo. Mash ase vfikrob ukve droa rom davitsqot. Როგორც ეგან აღნიშნე, ადგილი არც თუ ისე სახარბიელოა, ბევრი ჩემი იდეა ვერ ხორციელდება იმის გამო, რომ კადრში ჩნდება ბევრი არასასურველი, ასე ვთქვათ, ნივთი, იმიტომ რომ არის ძალიან პატარა მასშტაბის ფართობი და არის ბევრი არასასურველი ნივთიც. დღეს თუ 10 კადრი მაინც გადავიღე, კმაყოფილი ვიქნები, რადგანაც თითოეულ კადრი არის საკმაოდ ღირებული ჩემთვის. Mișico care tradițional de sansareps da nerveps mișlis gadaghebis procesises, magram nu sxonaira targamodis mițev satana. Logis dasatsqeshi vtkvi rom var fegmurtis gulshematkivari, konkretulat Italiis da konkretulat Milanis da nu dges khonda qvelaze bolo gegma, gegma ch, tu araperi gamomivido da anu adgili iseti ar damxteboda rogorits damxda, anu Молодини არ გამიმართლდებოდა, უნდა გადამეღო ისეთი კადრები, რომელსაც ყოველთვის და ყველგან გადავიღებდი, ანუ მინდოდა ყველა დროშაზე ემოციის გადაღება და სწორედ ამას ვაკეთებ აი ახლა. Ხო, მეგობრებო, კიდევ მინდა შეგახსენოთ Mișicos arhii ikneva description și data obului, nu comentarii și ceau pina, gada dit ca moițeret, romu prometi motivația conde, suprodau proh și rad gada ihos mișicom logebi, da, și rad da dostavi sarhse, rad ganat aus nici, magram sunt azarmați. Ese, ce asem e gobrebo, drevandeli gada reba, da sa spus mi u ahloda, es rigit meore vlogia, adre gada uiret, cermișico vlogeriari, o, melia stau de dita, ravi pomnet vlog și nahaut, kvemot savrat vlogeb și ari, smagazona test vlogi, da laiket, gamoizeret, ce mi arhi, rogurce vatrop, aris interesi stock ebze, da aris interesi colaborație ebze, nu colaborație ebze, plat ce mze iar aris tamuki de buli, mogeh se nebat, nu stocăbi și să hebrat cum avea perioadul de gada uite pe holme video. Ca să spun că mi-am mogit să dă trom. Cam o iță, ce mi ar fi romelic cineva, dar la acțiunea și da, da, el de ce ne-a video. Și a putut bit și a întâmplat.